მოგესალმებით, ტია ჯიზე, ნუკი კოშკელიშვილი ეკაჩხეი ძის გადაცემაში ყვითელი ყუთი. პირველად ალაპარაკდა ფსიქოლოგიურად მოძალადე ადამიანზე, რომელიც მას ისე აშინებდა, რომ დიდი ხნის განმავლობაში სახლიდან გამოსვლის ეშინოდა. იყო პერიოდი, როდესაც სახლიდან არ გავდიოდი. მე იარაღი მაქვს, ტყვიის გემო თუ გინდა გაიგოვო. ძალიან მეშინოდა. ახლაც მეშინია ამას, რომ ეთერში ვამბობ, არ გამოჩნდეს. ალბათ ამაზე ღიად უნდა ვისაუბროთ, ამბობს ნუკი კოშკელიშვილი. ტელესახე ნუკი კოშკელიშვილი ინსტაგრამის აქტიური მომხმარებელია და ეს ძალადობის ფაქტთან დაკავშირებით პირველი აღიარებაა. ცოტა ხნის წინ ნუკი კოშკელიშვილი შვილთან ერთად საქართველოში დასასვენებლად დაბრუნდა. პანდემიის დაწყებიდან ერთი წლის განმავლობაში ნუკი შვილთან ერთად საქართველოში დარჩა, თუმცა ბენჯამინ ხაინი საქართველოში ჩამოვიდა და შემდეგ შტატებში ოჯახთან ერთად დაბრუნდა. პერიოდში წყვილის დაშორებაზე ბევრი ჭორმართალი იწერებოდა, თუმცა ატეხილი ხმაური მალევე ჩაწყნარდა. პროფესიამ ბენი ოჯახს ერთი წლით დააშორა. ის პანდემიის დაწყების თანავე ფრონტის წინეხაზე იბრძოდა და კოვიდ დადებით პაციენტებს მკურნალობდა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.